თანამედროვე ციფრულ ეპოქაში კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის ბიზნესისა და ტექნოლოგიების ფაკულტეტი არის ადგილი, სადაც შეძლებთ ინოვაციური იდეების რეალიზებას, ტექნოლოგიური და ბიზნეს პროცესების მართვას. მიღებული გამოცდილება დასაქმების ბაზარზე სწრაფად ადაპტირების გარანტია. ინფორმაციული ტექნოლოგიების ქართულ და ინგლისურენოვან საბაკალავრო პროგრამებზე შეისწავლი თანამედროვე პროგრამირების ენებსა და ტექნოლოგიებს, იმუშავებ რეალურ პროექტებზე, გაიღრმავებ ცოდნას მონაცემთა ბაზების, ქსელების, ვებ და მობილური აპლიკაციების მიმართულებით. ტურიზმის საბაკალავრო პროგრამა საშუალებას მოგცემს გაიცნო საერთაშორისო დარგობრივ სტანდარტებსა და მართვის თანამედროვე სისტემებს. შესაძლებლობა გექნება იმუშაო ტურიზმის ლაბორატორიის გამორჩეულ პროექტებზე. მენეჯმენტის და ფინანსების საბაკალავრო პროგრამებზე შეისწავლი თანამედროვე მართვის მეთოდებს, სტრატეგიული და პროექტების მენეჯმენტის, ასევე ოპერაციების ეფექტურად მართვის ტექნიკას. იმიტირებული ბანკი კი მოგცემს შესაძლებლობას დაეუფლოთ საბანკო ოპერაციებს და შეისწავლოთ ბუღალტერია თანამედროვე პროგრამული უზრუნველყოფით. ბიზნესის ადმინისტრირების ქართულ და ინგლისურენოვან სამწლიან საბაკალავრო პროგრამებზე გაიღრმავებ ცოდნას მენეჯმენტში, მარკეტინგში, ფინანსებსა და ბუღალტრულ აღრიცხვაში. ისარგებლე საერთაშორისო გაცვლითი პროგრამებით და ითანამშრომლე პოტენციურ დამსაქმებლებთან. ფაკულტეტზე მოქმედი ბიზნეს ინკუბატორი არის ადგილი, სადაც ცოდნა იდეებად, იდეები კი რეალურ ბიზნეს პროექტებად იქცევა. კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი. ჩვენ ერთად ვქმნით მომავალს.